ჩემ კუნკას ორივე თვალი აუხვია. ანუ არ მართლა იმენა ორივე აუხვია. ერთი გამოთხრილი აქვს, მეორე ახვეული. არა, ორივე ახვეული იქნება. ერთი კუნკა და მეორე ჩემი. ბაზარი არა. ეს სეტი მქონდა, ხო იცი, ახო 200 დოლარი ღირსმეთ. სიმღერა უდიდა. ა, ეს ყავირვაზის მაღაზია მხარზე ყავირვაზი. თავლოს პიკეტი შენ მაგას რა. აგინდა. მომეცი კამერა მჭირდება. რაში გჭირდა მაგ? ტრაქში უნდა გავიკეთო. კაი რა, ლაპარაკო. ხო, ვიცი რო ლაპარაკო. მომეცი კამერა. კაი რა. The battle begins. Time for talk. Every coin helps. That's not me. Blessings upon the royal warrior. Oh, no, we fell. I'm way ahead. Go. Hey. Ეს რა ნიქსი მოვარდა ბიჭო, გიჟივი. Try this on for size. Is it raining arrows? I don't think so. რომელი ის გეხვეწები მითხარით? You catch my point? Rasla parago, brato! You've got my wind up! Brato? Ah, mama clowing it, trust! Reap the whirlwind! I'm not close. Already moving! Oh, see. Kakata weeper, you feel something. No, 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 meet, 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 meet. On it! Nachti kamikazia, brati. იი ფუჯველი იმენა კამიკოა კამიკო